დიალოგი შეიძლება ვებრძოლოთ რუსულ პროპაგანდას, რას აკეთებს სახელმწიფო, რას აკეთებს სამოქალაქო სექტორი და რას აკეთებს საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონი. და რას აკეთებთ ჩვენ? დავით იძიშვილი გვერდება საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონის წარმომადგენელი, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით და მიხარია რომ ვარ თქვენ გადაცემაში. პირველ რიგში რომ თქვენი ამ პროექტის და ორგანიზაციის შესახებ რომ მოგვიყვეთ, იმიტომ რომ აი რიმაინდერის დიდი ხანი გასული, მას შემდეგ რაც თქვენ ქართულ სოციალურ სივრცეში გამოჩნდით. რა არის საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონი, როდის შეიქმნა და რატომ? საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონი ეს არის სტრატეგიული კომუნიკაციების ცენტრი საქართველოს პროექტი, იდეაში რომელიც იდეის სახით გაჩნდა თავიდან, იმიტომ რომ სტრატეგიული კომუნიკაციების ცენტრი საქართველოს ამოცანებს და მიზნებს წარმოადგენდა სტრატეგიული კომუნიკაციების განვითარება, როგორც მესამე სექტორში, ანუ NGO-ს მეექვსე სექტორში, ანუ NGO-ს სექტორში, ასევე ხარდაჭერა სახელმწიფოს ან ხელისუფლების ინიციატივებისა და გაჩნდა იდეა იმის შესახებ, რომ ყველაზე კარგი გზა და უპირისპირდება ემოციონალური პროპაგანდა, ეს არის მოხალისეობრივი გზა, იმიტომ რომ დამეთანხმებით თუ რაღაცის ხალისი არ აქვს და თუ არ გინდათ რომ აკეთოთ რაღაც, ძალიან რთულია რომ ვინმე აიძულოთ რომ აი იმ საქმე გააკეთოს. ნუ ბუნებრივი ამ მექანიზმები არსებობს, რასაც მაგალითად უშეც პედეცე იყენებს, თუმცა ჩვენი ამოცანა ამ შემთხვევაში იყო ის რომ დაუპირისპირებოდით პროპაგანდას მოხალისეობრივი საწყისებით და ამისთვის მოიპირდეთ პროექტი, რომელსაც დავწერთ საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონი, რომ შევარ ამოცანასაც წარმოადგენს, აგერ უკვე მერვე თვეა თითქმის, წარმოადგენს დაპირისპირება პროპაგანდასთან, ოღონდ დაპირისპირება არა პროპაგანდით, არამედ ეგრეთ წოდებული ეროვნული ნარატივის, საკუთარი ნარატივის ფორმირებით, რადგან უკვე ცალსახაა ის ამბავი, რომ პროპაგანდასთან პროპაგანდით ბრძოლა არის ძალიან რთული და არაეფექტიანი, რაც ყველაზე მთავარია აქედან გამომდინარე. საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონი ეს არის მოხალისეობრივი ორგანიზაცია, მოხალისეობრივი გაერთიანება, რომელიც ცდილობს რომ სოციალურ ქსელებში გააგრძელოს ჩვენი სიმართლე, ქართული სიმართლე, რომელიც დამყარებულია საქართველოს ისტორიაზე, ჩვენს წარსულ გამოცდილებაზე, რომელიც აქამდე არსებობდა და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენი პარტნიორების გამოცდილებაზე, რომლებმაც უკვე განულეს ის გზა, რომლის გზა რომ გზაზე ჩვენ გავართ, ეს არის ევროატლანტიკური ინტეგრაცია. რუსული ჰიბრიდული ომის შესახებ ძალიან ბევრს საუბრობენ, თუმცა შეიძლება არ ვიცოდეთ როდის დაიწყო ამ თემის შესახებ საუბარი სოფლიოში და როდის დაიწყო ჩვენთან, აი ამ შესახებაც რომ მოგვითხროთ უფრო დეტალურად. რუსული ჰიბრიდული ომი, როგორც ესეთ კონცეფცია რაღაცა ომის წარმოების მეთოდების გაერთიანებისა, ყველაზე აქტიური ამაზე საუბარი გახდა ამ შემდეგ, რაც რუსეთის ფედერაცია მოახდინა ყირიმის ჯერ ანექსია, ჯერ ოკუპაცია და შემდეგ უკვე ანექსია. ეს არის 2014 წელი, როცა ყველაზე ინტენსიური გახდა ჰიბრიდული ომზე საუბარი, თუმცა ფაქტია, რომ ჰიბრიდული ომის ელემენტები შეგვიძლია ვიპოვოთ 2008 წლის თუმცა საქართველოს ომში, მანამდე აფხაზეთში მიმდინარე მოვლენებში და რაც ყველაზე მთავარია, ჰიბრიდული ომი არ არის ახალი რაღაც კონცეფცია, რომელიც აქამდე არავის არ გამოუყენებია. თუმცა რუსეთის ფედერაცია მოახერხა ერთი რამ, რომ ჰიბრიდული ომის მისეული თეორია, ანუ მისი ხედვა ჰიბრიდული ომისა, დატესტა რეალურ ვითარებაში, ყირიმში და ამითი მიაღწია წარმატებას. ამიტომ გახდა იგი 2014 წლიდან მოყოლებული ერთ-ერთი ყველაზე დიდი საფრთხე, რომელიც თანამედროვე დასავლური დემოკრატიების და დასავლური ქვეყნების წინაშე შედგას, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ჰიბრიდული ომის აი ამ კონცეფციას რეალურ ვითარებაში 21 საუკუნეში, როცა ყველა შეთანხმებული არ აქვს ომით საზღვრების შეცვლა არ უნდა მოხდეს განვითარებულ მსოფლიოში, შესაძლებელი გახდა რომ აი ესეთი მიკრო კონფლიქტური ზონების წარმოქმნით და შემდეგ უკვე ჰიბრიდული ომის სხვა ელემენტების ამოქმედებით, იქნება ეს ეკონომიკა, დიპლომატია, საინფორმაციო ომი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, საკუთარი სამხედრო პოლიტიკური ამოცანის შესრულება, რაც მოყირიმში ნახეთ პირველ. თქვენ ახსენეთ რომ 2015 წლიდან განსაკუთრებული სირთულე გახდა ეს მსოფლიოსთვის, ნუ გასაგებია, იმიტომ რომ განვითარდა ტექნოლოგიები და ამ ტექნოლოგიების განვითარების პარალელურად პროპაგანდასთან ბრძოლა უფრო რთული გახდა, იმიტომ რომ თუ დაუშვათ ჩვენ საბჭოთა კავშირის დროს ახერხებდით რაღაცა პროკლამაციების ბეჭდვას და დარიგებას, ხო, ან ნაცისტური გერმანიის წინააღმდეგ ბეჭდავდით გაზეთებს, ხო, რაღაც დასავლეთ ევროპაში, ეს ახლა ასე მარტივი აღარა, იმიტომ რომ არც კი იცი ვინ წერს ამ კომენტარებს, ბოტია, ნამდვილი ადამიანია. ამ პირობებში კიდევ უფრო რთული გახდა და თან რო ავიღოთ რუსეთის ბიუჯეტი, რამდენს ხარჯავს ამ ამბავზე, რამდენად რეალურია საერთოდ რომ წინააღმდეგობა გაუწიოთ და როგორ ვახერხებთ იმ წინააღმდეგობების გაწევასაც, რასაც ვახერხებთ? ძალიან საინტერესო კითხვაა, იმიტომ რომ ხშირად გვესმის არა მხოლოდ საინფორმაციო სივრცეში, არამედ რეალურ სივრცეში საუბარი იმაზე, რომ რუსეთისათვის წინააღმდეგობა არ აქვს, იმიტომ რომ რუსეთს ყოველთვის ექნება უფრო მეტი რესურსი, ვიდრე ჩვენ გვაქვს.
რეალურად საინფორმაციო სივრცე ეს არის სწორედ ის სივრცე, სადაც მინიმალური რესურსებით შესაძლებელია მაქსიმალური შედეგების მიღება. მაგალითისათვის რომ ვთქვათ, საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონს აქ ამის ძალიან კარგი გამოცდილება, როცა ვიდეო ფაილები, რომელსაც არანაირი დასპონსორება და ეგრეთ წოდებული ბუსტინგი არ ახლავს თავს, თან აი ასეთ ტიპის ვიდეო ფაილებს საათში, საათ ნახევარში აქვს 11-12000 ნახვა უნიკალურ ვიზუალ, უნიკალურ ნახვას გულისხმობს. ამ შემთხვევაში რაც საკმაოდ დიდი ციფრია, ძალიან ესე წარმატებული საინფორმაციო კამპანიებისთვისაც კი. რატომ ხდება ეს ამბავი? ჩვენ გვგონია რომ ეს ამბავი იმიტომ ხდება, რომ ჩვენს მომხმარებელს, ჩვენს მეგობრებს სოციალურ ქსელებში ვთავაზობ მათთვის საინტერესო ამბავს. რეალურად აი როცა ვმსჯელობთ ზუსტად ამაზე, რომ რუსეთის ფედერაცია საინფორმაციო სივრცეში და განსაკუთრებით სოციალურ სივრცეში ძალიან დიდი რაოდენობის თანხას ხარჯავს, ყველაზე მთავარი აქ არის რაში იხარჯება ეს თანხა და რამდენად სწორად იხარჯება ეს თანხა და რამდენად წარმატებული იქნება ამ თანხის დახარჯვა და მერე ის უკვე განაპირობებს იმას, თუ როგორ შეიძლება დაუპირისპირდეთ მინიმალური ხარჯებით რუსეთის ფედერაციის მიერ განხორციელებულ მოქმედებას. თქვენ ახსენებთ საბჭოთა პერიოდი და თქვით რომ აი ხო საბჭოთა პერიოდში იბეჭდებოდა ნამდვილად პროგრამაციები, ბროშურები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იგივე აშტურ გერმანიის წინააღმდეგ. საგმე რაშია, იცით, ძალიან მარტივია, როცა ხელ საინფორმაციო ნაკადს თქვენა წარ აკონტროლებს, ან როცა ერთადერთი მიწოდებელი სახელმწიფო ხართ ინფორმაციის, ან მაგალითად საბჭოთა კავშირი. მაშინ ძალიან მარტივია, ბუნებრივია პროპაგანდას ნამბზოლა, ან საკუთარი პროპაგანდის წარმოება, რასაც საბჭოთა კავშირი ახორციელებს და პრობლემური ეს ნამდვილად არის 21 საუკუნეში, თუმცა აღმოჩნდა, რომ ის მეთოდები, რომლებიც მაშინ მოქმედებდა, მაგალითად ჭორის გავრცელების მეთოდები, რომელიც ზეპირი ინფორმაციის სახე იყო და ძალიან კარგად იყენებდა საბჭოთა უშრობის სამსახურები ამ სახეობას ინფორმაციისას იმისთვის, რომ მოეხდინა ზემოქმედება კონკრეტულ თქვათ სახელმწიფოებზე თუ ადამიანებზე, ზუსტად იგივე პრინციპით ამუშავებს რუსეთის ფედერაცია საინფორმაციო სივრცეში, სოციალურ ქსელებში. და საინფორმაციო გარემო სოციალურ ქსელებში ზუსტად ისევე ქმნის ჭორი, როგორც ნეგატიური ინფორმაციის სახე, როგორც ხმიდა ზეპირი ინფორმაცია, რადგან როგორც თქვენ ყოფით ძალიან რთულია იდენტიფიცირება, ვინ გააფრთხილა ინფორმაცია, ვინ იყო ინფორმაციის პირველ წყარო. ამიტომ, როგორც უკვე ვთქვი, ყველაზე სწორი გზა ამ შემთხვევაში დაპირისპირებისა და რაც თავარია ალბათობა იმისა, რომ ასეთი გზით შესაძლებელია მოწინააღმდეგის ჭარბ რესურსებთან გამკლავება, არის ის, რომ ჩვენ ჩვენი ნარატივი გქონდეს, ანუ ჩვენ მოვყვეთ რა არის ჩვენი სიმართლე. პროპაგანდა იმ ადგილებს, ანუ იმ სივრცეებს იკავებს ყოველთვის, სადაც არის ჩავარდნები, ეგრეთ წოდებული გეფები, სადაც არის, ხო, ანუ ჩავარდნა სადაც არის, სადაც ინფორმაციული ვაკუუმია, ინფორმაციის ნაკლებობაა და საზოგადოებრივი ინტერესი მაღალია ამ თემებთან მიმართებაში. თუ ამ სივრცეში ჩვენ არ ვილაპარაკებთ, ანუ ჩვენს ნარატივს არ გავაჟღებთ, საქართველო არ იყოს თავის სათქმელ, საქართველო არ იყოს რატომ უნდა რომ იყოს დასავლური ოჯახის წევრი, საქართველო არ იყოს თუ რა არის მისი მიზანი და ამოცანები გრძელვადი ამ პერსპექტივაში, რა თქმა უნდა რუსეთის ფედერაცია გაიმარჯვებს, იმიტომ რომ მისი რესურსები ნებრივია ძალიან დიდ შესაძლებლობებს აფცილებს მას. მაგრამ თუ ჩვენ ამ საუბართან ერთად ასევე საინტერესო სახელმწიფო პოლიტიკის მნიშვნელობა, იმიტომ რომ ახსენეთ თქვენ მოხალისეობრივად რამდენად საჭიროა და აუცილებელი ამ პრობლემის წინააღმდეგ ბრძოლა, თუმცა ისევ და ისევ სამოქალაქო ჯგუფები საუბრობენ იმის შესახებ, რომ სახელმწიფოს არ აქვს ერთიანი ხედვა ამ საკითხთან დაკავშირებით. თქვენი მოსაზრება როგორია და როგორი უნდა იყოს სახელმწიფოს პასუხისმგებლობა მაშინ, როდესაც ამ პრობლემაზე საუბრობთ? სამწახარო სახელმწიფოში ყველა შეთანხმებულია, ანუ ის, ვინც სახელმწიფოს მართავს, შეთანხმებულია იმაზე, დაწყებული ხალხით დამთავრებული ხელისუფლებით, რომ ამ ქვეყნის პროდასავლური ორიენტაცია არის შეუცვლელი და ეს ქვეყანა მიდის დასავლური ინტეგრაციის გზით. ეს არის ამ წუთას პირველი პოზიცია, ამომავალი პოზიცია, რომლიდანაც მსჯელობთ შემდეგ ყველანი, ანუ ყველა ორგანიზაცია იქნება თქვა ხელისუფლების გუნდი სხვადასხვა რაკ მნიშვნელობა, როგორ უნდა დაუპირისპირდეს აი ამ პროპაგანდას. თუმცა პრობლემა ამ შემთხვევაში ნამდვილად არის იქ, რომ სამწუხაროდ ხელისუფლება, ანუ სახელმწიფო დონეზე არ არსებობს არანაირი დოკუმენტი, რომელიც აი ამას აყალიბებს საინფორმაციო გარემოსთან, საინფორმაციო სივრცესთან მიმართებაში. მაგალითისათვის ყველაზე კარგი მაგალითი ამისა არის ეგრეთ წოდებული საინფორმაციო უსაფრთხოების დოქტრინები, კონცეფციები, თუ თქვა სტრატეგიები, არა შემოპარა ტიპის დოკუმენტზე საუბარი, რომელიც განსაზღვრავს და რომელიც აქ ბევრ ქვეყანას, მათ შორის ჩვენს მოწინააღმდეგეს, საინფორმაციო გარემოში ყველაზე აქტიურ მოწინააღმდეგეს, რუსეთის ფედერაციას, რომელიც აყალიბებს რა მიმართულებით მუშაობს სახელმწიფო და მასში მცხოვრები მოქალაქეები. ანუ იგი განსაზღვრავს რა არის ჩვენთვის მთავარი საფრთხე საინფორმაციო გარემოში და რა არის ჩვენი სტრატეგია. ყველაზე მთავარი ლაფსუსი ამ ხარვეზე, ამ ეტაპზე, რაც გააჩნია სახელმწიფოს, ეს არის სწორედ აი ასეთი დოკუმენტის არქონა,
და რაც ამ დოკუმენტის არ ქონა, უფრო სწორად ამ დოკუმენტის არ ქონა საათიწოდის, რომ სამწუხაროდ ჯერჯერობით არ არსებობს არანაირი მაკოორდინირებელი მექანიზმი, ეგრეთ წოდებული სტრატეგიული კომუნიკაციებისა, რომელიც ქვეყანაში ნელ-ნელა ვითარდება, უფრო ვითარდება ცალკეული უწყებების დონეზე, ანუ მაგალითისათვის ძალიან კარგი სტრატეგიული კომუნიკაციების მიმართულება და გაძლიერებული მიმართულება ყავს თავდაცვის სამინისტროს, ყავს საგარეო საქმეთა სამინისტროს, ძალიან საქმე საკეთებს ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრი, თუმცა მათი საქმიანობა არ არის კოორდინირებული ხშირ შემთხვევაში რაიმე ცენტრალიზირებული აპარატის მიერ. ისინი ერთმანეთთან ახერხებენ კოორდინაციას, მაგრამ დიდი ეჭვი მაქვს, რომ ეს ყველაფერი ხდება პირადი კონტაქტების, პირადი კავშირების და რაღაცა პირადი წმენის საფუძველზე, რომ ეს უნდა იყოს კოორდინირებული მათი საქმიანობა. თუმცა ძალიან კარგი იქნება, თუ იქნება რაიმე ტიპის დოკუმენტი, იმიტომ რომ ადამიანები ზოგადად იცვლებიან ხო ნებისმიერ პოზიციაზე, შეიძლება ადამიანი ეს იყოს და ხვალარი იყოს და ახალი ადამიანი, რომელიც დაინიშნება კონკრეტულ პოზიციაზე, მას უნდა კონდეს რაიმე საფუძველი, სამართლებრივი იქნება ეს თქვა ლეგიტიმური საფუძველი, იმისა რომ აწარმოოს თავისი საქმიანობა. აი თავარი ხარვეზი სწორედ ეს არის ამ სახელმწიფოსთვის, ის რომ არ არსებობს არანაირი მაკოორდინირებელი ჯრედი და დოკუმენტი. დიახ, ძალიან დიდი მადლობა ამ საუბრისთვის. დავით ძიძიშვილი საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონის წარმომადგენელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.